ხმის დათვლის პროცედურების დახვეწა, საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის გამჭვირვალობა და პოლიტიკური პარტიებისთვის მედია თანამდებობის უზრუნველყოფა. Ამ საკითხების მოსაგვარებლად არასამთავრობო ორგანიზაციების საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვენ. კამპანიის ეს შენს გეხება მონაწილე ორგანიზაციები კამპანიის მეორე ეტაპს იწყებენ. ინიციატივას საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანას ითვალისწინებს. Მოწმულია მთელი რიგი რეგულაციები, რომელიც არეგულირებს თვითონ ხმის დათვლის პროცედურას, რომ ამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მოსულა არჩევნებზე მოსულა არჩევნის რაოდენობა დოკუმენტურად დაფიქსირდეს მანამ, სანამ ხმის დათვა დაიწყება, რათა შემდეგ კორექტივები არ მოხდეს ამ ციფრებში და შედეგებიდან გამომდინარე ბარიერს ვიღმა არ დატოვონ, ან ვინმე არ გადაიყვანოს და გარდა ამისა ეს მნიშვნელოვნად შეუშლის მას თვითონ ხმის დათვლის დროს შედეგების გამო.